La tuer pas très bien, oui. Je vais faire geler. Dame. Ma douce naturelle, imagine de cavalcade. La cuillère, quoi, je m'attends à l'air, gogo, maigre, rogos, mais rogos, à quête, maigre, la bise, comme sur le cavalcade, ma grande, manga de prétendu, arts, ma tavaria, rom, chef, jamo, dit, me botte, chenri, pas de ma gofil, mais le pot, oui, sim, tavaria, tsari, arisro. Argat gaivet ხოს ხერხილი და ახლა მაგითი დავკავდები მე. Აი ძეფასებო ხომი. ასეთი ხომია. ახლა ჩავზივე. Უნდა დაველოდოთ. Უნდა დაველოდოთ. Აი ასე. ხეხე. Magram, aia, knachet, rokavheche, mintotaro, emot, anilima, va trial, va vera prit, verosni. Trial, smara, alexim, plashi knachet, es rokavheche, lavits, kamochta, esen, mintaro, mochna, rogorme. Es garden, kalche, hamara, vera prit, verosni, erdenachet, es rogor, emaskeni, ratschemets, los kagriale. Mana, emas, verosni. Turame live hakeitsit gamoushit. Atlariani nigosi. Atlariani qopshila. 12 tqit da da momses 2 katsi da. Atlara. Meti ar minda. O gemoshani gemo akta. Ha, archevs ai rats. Tunda ushi. A kilogram 38 nakhvari gadavighatze me. Rokchodno da. Aromchodno da. Akhe nakhvar tsavighat. Tani amperi niguzit araketeben imas. Ai, vistvis miakhad tqbileuli. Gerjerobit ukharobit ameriken. Uskadai. Konkret zvirpasebo vaketeb mados nastav megrul saqebas, anu chvolebru shemtkhovashi eseni ar uketteba. Da, anu, aia am variants, kida eseni uketteba, anu, niori, khakhvits ka uketa da meri ambobda ro khakhvio dida da ar undodao. Demoso upujebs. Kho da, amito khakhs ar uketeb. Megrul tsita tamoviget ikidan, choda tsitsaka. Aseve mtsvanili. Ese gmtsare tsitsaka. Kho. Ra kaiya. Sashilo. Mtsares miwechvie ik. Ჩნევა რომ არ არის ძალიან თეთრი ისა რა ქვია სიმინდი ნიგოზი აი დე მოკლედ ინტერნეშნალ მოკლედ ძირფასებო ესეთი ბაჟუკა გავაკეთე ოღონდ აქ არეტევა როგორც ყოველთვის გავაკეთე ბევრი ზუსტად კაჭაშაჭი ხო აი ასე ხო მე გავათხევოთ მე არ შემიძლია რაღაცის გაკეთება ცოტასი ზედმეტი იცოცხლე
ესე დადექი აი აქედან. ო, აი ესე. ხა ხელის ბლენდერიც უნდა მოვიტანო, იმიტომ ნახე ჩაყოლილია. აი. ეს კიდე სქელია, კიდე უნდა წყალი. მოვიშვიტალი. აი ას მგონი წყალად გადაიქცა. არა, არა, დედა ისეთი უნდა იყოს. აჰა, ეხა დააპაუზე მოვიტან ბლენდერს. ოპასნი კადრები არ გამეორად საქსი, ყველაფერს პროფესიონალები აკეთებენ. ბლენდერი არ ჩატონ თოკაში. ხო. იმიტომ ვაც დამთელი საქმე აი ამ რაღაცა. ბაბა, ხდა უკვე ახალი რაღაცა. ხო, ეხა სუნელებს ვუკეთებ. ახლა ეს ცოტა ფერშა უცხლეს. მაგრამ ნიჩომ, ახლა უცხო. კვიდა რეკავილი გაუკეთე, კინზი გაუკეთე, ეხა უცხოს. მე მგონი არ ვიცი. აი! ბევრი გაუკეთე. რა საკვარლად ამოი. ვაუ! ვაუ, ანდრიემ გახსნა. აი ჩვენ ეგ შეფუთვა რომელია? ხო, ხო, აი კვადრო. ვაუ, აი ჩვენ თქო. ვაუ, ვაუ. ესე ძალიან მაგარად გამოიყურება, აი. ეგ შეჭამე შენ სანამ არის. ხა. თვითონ უნდა დავიწყო. ყველა არ შეიძლება რომ შეჭამოთ. 10-დან 8-მდე. მე ვქენოთ ერთიც კი არ შევჭამე. ქელოდებოდით. ნახე ჩასქელდა. დროთა განმავლობაში მე აი ძალიან ვარ არის. ქელდება. ცხადი ახახაში. თავიდან სოუსს გაბდა. იდეალო. ირფასებო ასეთი სუფრა გაშალა ნინი მე წყალი აქლორიანი დაიწმინდება. ხო, ეს მეგრული საწებელი. ფანტა ყველაზე მთავარი. და ღომი არ გამომივიდა მეგრული ვარიანტი, მაგრამ არა ურშავს. რაც არის, ეს არის. ას ვოთხარი არა იყვანო. შენ თან მოვდივა? ნუ მოდი ხარ. ნახეთ რა, სუფრასთან შემორჩენილი წევრი. ჩაეძინა, ჩამასმაში. მოვიდა პროწეული და ხილი და ახლა მოვატკბილეული და ავაზ. და იყო იქ რეკლამა საერთოდ? არ ვიცი. მაგრამ ძირფასებო, მინდა რომ გავსინჯო ახლა ტკბილეული. აკეთ დავიდებ. აი. აი სკა. ერთი წუთი გავსინჯა და დავუკვირდები. აი ეს არის. ამ ბავშვის კარში არ ახსენი და ამიტომ მაინტერესებს როგორია საფრანგეთში გამოყვანილი. თონი კი მამა და თქვა უფრო ტკბილა უსვევოდიო. აა უფრო გემრიელ სწორედ. ძალიან კარგია. სუპერია. ძალიან მოკარგია. და მეორე გავხსენ, მესამე ისე შეჭამეს, რომ მე ვერ მივსაი. და ესა მეორე. კოლადი. აგი მენა. უა მამა მია არის. ხო. ასიდან ასი.
ხარ ხარცხენ შოკოლადი. იმენა ძან მე. რაღაცის გემო აქ. შოკოლადის. არა კიდე. სული გაჩეს პანდას. ამას ტრიდის გემო აქ. აბა როგორ და ეს ყველაზე გემრიელი ყველა რომელიც როდეს მე გამისინიჯია თორნიკეს ძალიან მოეწონა ეს ყველი უნდა წავიღო თანო ეძახეს მიუხედავად იმისა რომ არ მიყვარს დედა თქვენი მე კიდე ვიცი რას გამახსენა აი მაღაზიაში რა იყიდება ყველის ნაჭრები ყვითლები ხო აი ეგ მაგას მახსენებს რაღაცი რაღაცი შეიძლება გავს კი კი ჯობია თორნიკეს ნატოკია აი გნარი ყველი შეკეთებული საერთოდ კატავისია ვის ჩემია ჩვენ კატა გოდი კბინევა და თავხედო ჩასწრე რატო იქნება თავხედი და ბოშმა წაიგზელა და ისეფერება ხარეste დედა როგა კეთსაც ნერგახსავს კატათი აი, თუ ფაქტია ძალიან გემრიელი რო არ არის? აჰა. და უკვე მეორეს ჭამ, თუ მესა. ვაფერ და მეახეს. აა, ხო, არ ყოფილი რა გემრი. ა, თორნი გემეთქა ერთი სიბრძნე, რომელიც მინდა თქვენს გითხრათ. ციტატ არის თამაშიდან. უკანი ვარკაი არის, არ მახსოვს ვაფშე. Зумие, повторение одного и того же действия. Действия в надежде на изменение. Да мере ра муаколе განმარტება. Да ეგ იმას ნიშნავს, რომ სინამდვილეში მთელი ჩვენი ცხოვრება არის ეგ სიგიჟები, ზუმიე. იმიტომ რომ ყოველთვის ერთი და იგივე რაღაცას ვიმეორებთ, თითქოს ყოველთვის და გვინდა სხვა შედეგი. ხო. ისე მომეწონა, არ შემეძლო რა თქვენთვისაც არ. მიუხედავად იმის, რომ შეგუება მაგასთან არც ისე ადვილია, რომ სულ ერთი და იგივე სიმეორებ და რომ სიგიჟეა. მე მითხრამ გოგონია, რომ ყველაფერი ძალიან ადეკვატურად არის და ცხოვრებაც არ მეორდება და არაფერს არ იმეორებ. ხო. აჰა. შეკნაულა. ევას ისე ძინავს, ეს მეორე დაძინება. ბავშვები კიდე წავიდნენ, მიდიან. მიდი ჩემი თოკო და ანდრუსი. ლიას რაღაც უნდა მისცეს. ის უნდა მოხვიდეთ მეთქი და თორნიკე მიღა არ ვიცი უწინაზე რო თავში მივედიო ვიგრძენიო რომ ჯერო ჩემი ყოფნა არ დასრულებულაო ანუ ამჯერათო და როცა ვიგრძნობო რომ წამოსვლის დრო წამოვა აი ესე მიპასუხა ნახეთ ჩემი ჭაღარა სოთარი აი აი ასე და 18 წლის ასაკში დამეწყე ჭაღარა. თქვენ როდის დაგეწყოთ ჭაღარა?